თქვენთვის კარიერა პირად ცხოვრებაზე პრიორიტეტულია? კი. ეს პასუხი არის სიმართლე. არ მეტყობა. იორგისთან მინდა გადავიდე შეკითხვით. შენც ასეთი მიზნები გაქვს ცხოვრებაში? მიდგომები. კი, რა თქმა უნდა, რომანტიკაში და რაღაც ისეთ ცხოვრებას ჯობია სიმართლე ქონდეს. არა. ანუ ჯერ კარიერაზე ფიქრობ? აა, რა თქმა უნდა, მე კარიერაზე ვფიქრობ. ლალი. ენაცვლა დედა. ანუ შენც მოგეწონა გიორგის მიდგომები? არა, ნუ მე მართლა ესე, ეს პრაგმატულად რომ შევხედოთ, მაინც თვლი რომ ძლიერად უნდა იდგე ფეხზე. რომელი ყვაწყობილი იყო შენთვის კარიერა თუ პირადი ცხოვრება? ნუ არ მეტყობა ახლა, ვიცი, კარიერა უფრო ყვაწყობილი იყო, მაგრამ თვლი რომ ყავს შვილები და ამითი ყველაფერი ჩემთვის რაღაც დაალაგებულია ამხრივ. პირად ცხოვრებაში. თავარი არის შვილები. ხო.